ჩვენ მოვიგებთ არჩევნებს, ჩვენ დავიცავთ თქვენს ხმებს. ასე მიმართა პრეზიდენტობის კანდიდატმა ნინო ბურჯანაძემ დღეს ბათუმელ ამომრჩეველს. შეხვედრაზე ნინო ბურჯანაძემ 26 მაისის მოვლენებსა და ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს დაშვებულ უკანონობაზეც ისაუბრა. პრეზიდენტობის კანდიდატმა ასევე ამომრჩევლებს წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო. შეხვედრაზე მყოფმა ნონა გაფრინდაშვილმა, ირაკლი ბათიაშვილმა და ელის ბარჯაველიძემ ხალხს ნინო ბურჯანაძის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. როგორც ნინო ბურჯანაძემ ჟურნალისტებთან განაცხადა, დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს მთავარი მესიჯი, სამართლიანობა ყველგან და ყოველთვის იქნება. შეგახსენებთ, რომ პრეზიდენტობის კანდიდატი დღეს აჭარის მაღალმთიანეთის მოსახლეობასაც შეხვდა. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, მაგრამ ნამდვილი, ესე იგი, მთელი მსოფლიოში რომ, ესე იგი, გამოსული ქალი, ნასწავლი, იურისტი ქალი, მთელი მსოფლიო იცნობს მაგას როგორც ადამიანად. ძალიან დიდი მოლოდინი გვაქვს ჩვენ ნინო ბურჯანაძესთან, ჩვენ მას ვენდობით. დიდი ხანია მე მისი მომხრე ვარ. გასული წლის არჩევნებში მასთან მე ვიხავი გვერდით და როგორც მე მისი მომხრე, სოფლიდან ხავს კიდე ჩამოყვანი 25 კაცი. ჩვენი გზავნილი აჭარლებისათვის, ისევე როგორც საქართველოს ყველა მოქალაქისათვის არის, რომ ჩვენ აღვადგენთ სამართლიანობას, ჩვენ გავაკეთებთ ისე, რომ ქვეყანამ სწორი პოლიტიკა წარმართოს, როგორც საგარეო, ასევე საშინაო, ჩვენ გავაკეთებთ ისე, რომ ამ სწორმა პოლიტიკამ თითოეულ ადამიანზე იმოქმედოს დადებითად და თითოეულ ოჯახში შევიდეთ. ჩვენ გავაკეთებთ ისე, რომ ადამიანები ადგილებზე საკუთარი ბედის გამკარგავნი იქნებიან იმით, რომ ისინი აირჩევენ თავიანთ ღირსეულ წარმომადგენლებს.